ახაც უნდა დავიწყო კატეგორიები. სკესი, კურსი, სკოლა, კიდე რაღაც რაღაცე. აი თქვენ რამდენი სტუდენტის აქვს? ну как 400, ხო, დაახლოებით. აი 400 სტუდენტი რომ თქვა რომ ესენი ასეთები არიან დაახლოებით, ну 100-ის გამოკითხვა აი ესე მეყო. რაც უფრო დიდია თელი ერთობლიობა, რაც ასეთია გენერალური ერთობლიობა. მით უფრო მცირეა ის პროცენტი, რომელიც უნდა გამოკითხვა. ნიუ-იორკის მოსახლეობისთვის იმისთვის რომ მივხვდე ნიუ-იორკის მოსახლეობა ვის მისცემს ხმას? და ძალიან 11 მილიონი, 15 მილიონი. საკმარისია 3000 გამოვიდეთ. 4 რო გამოვიდეთ უკეთესია, მაგრამ არსებობს ცდომილება. იმ ცდომილებას შეამცირეს ის 4000, მაგრამ ძალიან ცოტა. იდეალური იქნება რომ 15 მილიონი გამოვიდეთ. მაგრამ ეს არარეალური. ნახევარი რომ გამოვიკითხო ზუსტად მეწოდინება და მე რაღაც უფრო ცოტა მოვიდა, უნდა შევჩერდე იმ ადგილას, სადაც ვიცი რომ აი დაუშვათ ეს შეადგენს გენერალური ერთობლიობის დაუშვათ 1%. აი 1%-იანი ამონაგრეფი ანუ შეჩევა მათემატიკურად და სტატისტიკურად მაძლევს 2-3%-იან ცდომილებას. ეს მე ანუ აი ამ რასაც ვიკვლევ, უნდა ყველა კატეგორია იყოს წარმოქმნილი. თუმცა ეს ძირითადად არის სოციოლოგიური გამოკვლევები. თუ მე მაინტერესებს, რა ვიცი, გურიის სამჩევი პრეფერენციები ვის მიცემე ხმას? უნდა ჩავიდე გურიაში, რამდენი იქნება მოსახლეობა? 80000, ხო? მეტი? არა. როგორ არის ხმა? გურიაში მეტი იქნება? რა მნიშვნელობა აქვს? იყოს 100000. 1200 ადამიანი სავსებით მომცემს მე და ზერბეთი იქნება იმას რას რეპრეზენტაციას, ხო? კი. ის არის ძალიან ნელა იზრდება, უფრო სწორედ, ძალიან ხო. სპეციალური ფორმულები, ესე იგი, ზოგ შემთხვევაში საკმარისია 2000 კაკის გამოკითხვა, მთელი რუსეთის დაახლოებით. აზრი გავიგებ, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე ვეღარ გავიგებ რუსი თავების. ან რუსი 18 წლის თავებისათვის. მაშინ რომ აი ხერხვა მოგერდა დავუკვირდა კატეგორია, გამოვა 30 18 წლის თავები. ეს უკვე აღარ არის. ამიტომ უნდა ავიღოთ 80-ა. რამდენია ეს ზოგადად დაახლოებით, რაც ვფიქრობენ რუსები ან ქართველები ან ნიუ-იორკელები? თუ ახალგაზრდა ჩეხი მამაკაცი. ეს კიდე სხვა. აი მამაკაცი რაც ვფიქრობენ ჩეხი მამაკაცი, უნდა ავიღოთ ისე 2000. როგორც გენერალური, როგორც ისე. თუ 100000, 1000, 1100 ადამიანი გეუბნება. ბატონო? ხო, ესე იგი, როგორ არის იცით? რაღაცა რაოდენობა გინდა 10 მილიონი იყოს და გინდა 10000, 1000-დან დაწყებული უკვე გაძლევს ტენდენციას საერთო ერთობლიობის შესახებ. თუმცა რაღაც ფრილას უნდა იყოს და ვიღაცა გეტყვის, რომ რაღაცები არ დაიცავი და ასე შემდეგ. ეხლა რაღაცა ეფექტი თუ გამოვლინდა, გურულები გადარეულები არიან სიტყვაზე ლეიბორისტებზე. მე შეიძლება ვთქვა, რომ ვა, ნახე ლეიბორისტებმა როგორ გაკაჩეს. აბა ვნახოთ ახლა სამეგრელოში რა ხდება. ჩავადი სამეგრელოში და არაფერი გავსი. ეს ნიშნავს, რომ იქ მოხდა რაღაც. ანუ როში რა ჩადიან ან ვიღაცა ზენი. ხო, ანუ ამის განზოგადება თელ საქართველოს უნდა გაჩეს.
იქ ძალკე 1000 კაცი უნდა გამოგიწკო. მაგრამ თუ ერთხელ ჩავედი გურიაში და მაღალია რეიტინგი, მეორეჯერ ჩავედი მაღალია რეიტინგი, მესამეჯერ, მეოთხეჯერ, ეს ნიშნავს რომ იქ რაღაცა სტაბილურად ეს იქაურია რა. რატომ შეიძლება ეს ამას კონდეს სხვადასხვა მიზეზები, მაგრამ ნუ ეს უკვე ჩემი ის არის. ამოცანა რომ დავფიქრე და გამოვიკვლიო რა მოქმედებს ამ შემთხვევაში. თუ გამოირკვა რაღაცა საოცარი ეფექტი, იგივე დავუშვათ, შაფტვალებები უკეთესად ხედავენ ვიდრე ციფერტვალები. გამოვაკვირდნენ. მე წავიკითხე ახლა რატო უნდა იყოს ეს? უნდა ავიღო და გადავარო თუ არ მიგვიწევს. და თუ იგივე შედეგი მივიღე, ვიტყვი რომ გიიმაო. შე მართალი ყოფილხარ და ერთად ვეძიოთ მოდი რა. მაგრამ თუ მე ვიღე სხვა შედეგი, დავიწყებ ზევნას იქ რა ხდება. შეიძლება რაღაცა კლიმატური პირობები, შეიძლება რაღაცა დაავადებების გავრცელების და რაღაცის გამო სწორედ იმ ადგილას მოხდა ასეთი ანომალია, თორემ ნორმაში სხვადასხვა, სხვანაირი. ამიტომ ძალიან ძნელია ხოლმე ერთმნიშვნელოვნად რაღაცა კანონზომიერების დადგენა ფსიქოლოგიაში, სოციოლოგიაში და ასე შემდეგ. თუმცა შესაძლებელია. შეგიძლია გა? პარალელური გაზომვა. ეს საინტერესო რამეა, როდესაც ორი ან მეტი მეთოდით ხდება ერთი რაღაცის შემოწმება. აი მაგალითს მოგყვათ ასე. იყო ასეთი ჰიპოთეზა, ვიღაცამ წამოაყენა და აკალოდ იყვით, რომ რა თქმა უნდა ეს ასე უნდა იყოს. როდესაც ხდება ავიაკატასტროფა, რაღაცა დროის განმავლობაში ადამიანებს უჩნდებათ კი არა, უძლიერდებათ შიში ფრენის წინაშე. და მოდი ვნახოთ, მართლა ასეა თუ არა. ნახოთ, შემცირდა თუ არა ბილეტების გაყიდვა. თუ შემცირდა, თუ შემცირდა, შეგვიძლია პრაქტიკულად ვთქვათ, რომ ალბათ იმიტომ, რომ ეშინია. თუმცა სხვა მიზეზებიც შეიძლება იყოს. მაგრამ თუ არ შემცირდა, მაშინ მე გეუბნები, რომ არ შემცირდა იმიტომ, რომ მაინც ეშინიათ, მაგრამ ჭირდებათ და დადიან. მოდი ეს როგორ შევამოწმოთ? რა? შეიძლება ვკითხოთ. შეიძლება პირდაპირ ვკითხოთ, რა თქმა უნდა, ეგეც კაი მეთოდია, მაგრამ ამაზე გენდება. შეიძლება ძინავს დაშაქებული ბილეთები ქონდათ. მაგრამ ნუ ეს რომ მოუსნა. ეს ყველაფერი ის ხდება, რომ ასეთი შემთხვევით შეცდომები მსგან თავებობდა. ან იმაზე უნდა, მაგრამ ნუ ლაპარაკი სადაც ტრანსატლანტიკური და ესე იგი, ყველაზე დაავადდი იქნება თუ შემცირდა ბილეთების გაყიდვა. მეორე უნდა მკითხოთ. მაგრამ კითხვა ისეთი რამეა, რომ ზოგჯერ ადამიანს არ უნდა თავში შიშის გამოვლენა. ეს ხაი, მაინც არა სიამბულში ეში. ვინც თუ რამდენიმე ასე დაგაბრუნდა. ერთი მეორე, ახლა მესამე. ადამიანს მოიფიქრა ასეთი რამე, მაშინ ის იყო ბარები იყო სავსე ამერიკაში, აეროპორტებში. მოდი ვნახოთ, გაიზარდა თუ არა სპირტიანი სასმელების გაყიდვა. გაიზარდა. ეს მე დასროეშინია დენს. აბა. ო, ზაღრავდა. აღმოსავლეთ ცოტათი გაიზარდა. და ბოლო იყო ის, რომ გაიზარდა თუ არა დაზღვევის შეფოთ, დაზღვევის კიდრი შეიძლება. კი. ანუ გეზი ერთი და იგივე რა, 4 მეთოდით გამოვიკვლიეთ და 4-ვემ მსგავსი შედეგი მოგვიყვება. რაც იმის მაჩვენებელია, რომ პრინციპში თვითონ ჰიპოთეზა საკმაოდ ტრივიალურია. დიდი ჭკუა არ უნდა მაგის მოფიქრებას. მაგრამ ამ შემთხვევაში დავამტკიცეთ მრავალ ჯერადად, რომ პარალელურად, ხო, კომპლექსურად უფრო სწორად. ეხლა არის ერთი მეთოდი, რომელიც თქვენ გეცოდინებათ სხვა დისციპლინებიდან, case study, ხო?